საქართველოში ინგლისურენოვანი მოხალისე პედაგოგების მორიგი ნაკადი ჩამოვიდა. ისინი მონაწილეობას იღებენ პროგრამაში „ასწავლე და ისწავლე საქართველოსთან ერთად“. პედაგოგების სპეციალური 9-დღიანი ტრეინინგის შემდეგ საქართველოს სხვადასხვა საჯარო სკოლებში გადანაწილდებიან ტრეინინგზე მოხალისეები რამდენიმე ძირითად მიმართულებას, ქართული ენის საფუძვლებს, სწავლების მეთოდოლოგიას და კულტურათა შორის ადაპტაციას გაეცნობიან. სკოლებში გადანაწილების შემდეგ კი ადგილობრივ პედაგოგებთან ერთად ჩაატარებენ ინგლისურის გაკვეთილებს. პროგრამის მიზანი საქართველოში ინგლისური ენის სწავლების ხელშეწყობაა. ეს პროგრამა გრძელდება, კიდევ ერთი ნაკადი ჩამოვიდა მასწავლებლების. მასწავლებლები ჩამოდიან ყოველი სემესტრის დასაწყისში და ჩვენ მათ ვანაწილებთ თბილისში და რეგიონებში.